და გამოშვების ბოლოს ვალერიან შიუკაშვილის კონცერტი მიხეილ თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში ცნობილი ქართველი პიანისტი დღეს საღამოს 20:00-ზე სოლო კონცერტს გამართავს. შიუკაშვილის, სკარლატის, მოცარტის, შუბერტის, შოპენის, ლისტის, ბრამსის, ასევე ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებებს შეასრულებს. დღევანდელი კონცერტის შემდეგ კი პიანისტი გერმანიაში გაემგზავრება, სადაც მსოფლიოში ცნობილი მუსიკოს-შემსრულებლები შეიკრიბებიან. ვალერიან შიუკაშვილი, რომელსაც 6 საერთაშორისო კონკურსზე რამდენიმე პრემია აქვს აღებული, გერმანიაში 3 კონცერტს გამართავს. ლაღიძეს დაუკრავ, ასევე დაუკრავ ჩემ გაკეთებულ ციკლს ბალადა საქართველოზე, სადაც შედის რამოდენიმე პიესა. ეს არის სამაია, ეს არის მეგრული ნანა, ეს არის ქართული ცეკვა, ასე ვთქვათ, როიალის ანატომია. რეპერტუარს ვარჩევ ყოველთვის, აი რა ნაწარმოები უხდება ერთმანეთს. ანუ ეს არ არის ისე, რომ ერთ კონცერტში ადგებ და ჩაღრი რაღაცა. ეს უნდა იყოს ყველაფერი გათვლილი.